სულხან საბა ორბელიანი. აკლემი და ვირი. ტექსტი ნათარგმნია ხელოვნური ინტელექტის მიერ. ერთი აკლემი და ვირი, ტვირთის ზიდვით რომ ზურგი ჰქონდათ გადატყავებული, დაძმობილდნენ და პატრონს გაეპარნენ. კარგი საძოვარი იპოვეს და ისე კარგადაც გასუქდნენ. სულ დაავიწყდათ ადრინდელი სიგამხდრე და გადატყავებული ზურგები. ძმაო, სიმღერა მინდაო, უთხრა ერთხელ ვირმა აკლემს. აკლემმა დაუშალა, ნუ, ძმაო, აღარ გახსოვს, რა ჭირში ვიყავით. ბაი თუ ახლო-მახლო ადამიანები იყვნენ და უარეს დღეში ჩაგვყარონო. ადაიჯერა ვირმა და დაიღროყინა. ძალიან ხმამაღალი სიმღერა გამოუვიდა. თურმე იქვე ახლოს მოგზაურები ისვენებდნენ, აკლემები და ვირები დასცვივნოდათ. გაიგონეს ვირის ყროყინი და გაიხარეს, მივიდეთ და ვნახოთ, ან შენობა იქნება, ან ქარავანი, იქნებ ულაყი ვიშოვოთო. მივიდნენ და ნახეს უპატრონოდ გაშვებული მსუქანი აკლემი და ვირი. წაიყვანეს და ორივეს მძიმე ტვირთი აჰკიდეს. გზა გაგრძელდა, ვირი დამძიმდა და დავარდა. მგზავრებმა ასწიეს ვირი და თავის ტვირთიანად მის ძმობილ აკლემს დაადეს. ცოტა ხნის შემდეგ ერთ ვიწრო გზაზე გავიდნენ, რომელიც კლდის ციცაბო ნაპირს მიუყვებოდა. აკლემმა ვირს უთხრა, ძმაო, მინდა სამაია ვიცეკვოო. რა სამაიას საცეკვაო ადგილი აქ არისო? უთხრა ვირმა. აკლემმა უპასუხა, იმისთანა სიმღერას ამისთანა ადგილას ცეკვა მოუხდებაო. გაჯავრებული აკლემი გაიმართა და ვირი კლდეზე გადააგდო.